საზოგადოებრივ სხვადასხვა ასამბლეებში გამოდიან, შექმნეს კიდევ ასამბლეო ჯგუფები. და კაცს ძალიან მოყვარს. ამის რომ დიდგორი ეს დიდგორი სახელოვანი ასამბლეა, ესე ვაშკაცურა და ქართულად აკეთებს აბულა პავლოშვილის სახელზე გასულ საქმეს. ორასამბლეო ხალხთან ერთად ყველასთვის კოლექტივს შევხვდებით ჯგუფს, ყველა არსებობისთვის და ყველა მოღვაწეობისთვის. ხალხს კიდევ ერთხელ და გაიხსენე. და ბაზონ რეზოსაც ის მხოლოდ ამაგიგა და კავშირი რაც შეიქმნა მუსიკალურ საზოგადოებასთან მეყავით და შეიქმნა თუ არა კავშირი მაშინ გადმოვიდა და სუფიშვილის ვაკ ანსამბლის ფიცი ფიცი აღმაშენებელი ხო მოგეწონა დიდებული ფიცი დიდებული აღმაშენებელი სიგნი ამერა და დიდგორი სომის დროს რომ მებრძოლებთან ფიცი დადო გადმოვაკეთე ქართულ ქორეოგრაფიაზე რაღაცა 7 წელიწადია ამას და თვალაგები საფუძვლებს რომ ეს რა კარგი გამები ტოპიები თიდი მიფიქრია ოდესღაც აქ არის თქვენი მადლობები მონაწილეობები რა ცეი ყველანაირად მეცადეთ ჩოხონიერზე და არა ჩანიშვილი მაგრამ ჭანიშვილი ის დიდი ის კენეს აი რა თავდაბალი ადამიანია ხო და ხარ ფონდში შენობა სახელმწიფო პრობლემაში შეიძლება ჩარავს შენობა ჩვენ მომწეს ბა კადერტონი შვიდ ჟურნალში ვარ უბრალოდ ხო ფეცხალეთ ხო რაღაცა გავაკეთეთ რამდენიმე ისეთი ბავშვებსაც დარჩათ სასოვრად და ჩვენს გამოუშვით ბუკლეტი სამგვერდიანი და მცირე ანოტაცია ანსამბლის შესახებ, თუმცა ამ ორ ფურსელზე ვერ დაეტეოდა. ანოტაცია. დაბეშტილი. ხუთასთან დაბეშტეთ, რომ ინფორმაცია გვინდოდა, რომ მიგვეწოდებინა ხალხისთვის. ათჯერ ვიყავით უცხოეთში. წელსაც ვაპირებ. აი ესეთია ჟურნალები 7. ეხა ყველას არ გაკეთე ფიშის. გამოუშვით ბეულით ჩვენ ბავშვებს საინტერესოთ და ვაჩუქეთ ბავშვებს სკოლაში. რბეული. გავაკეთეთ ორი წლის წინ ბანერი, რომელიც დღეს სცენაზე არის დამაგრებული, აი ეს თაობა და წელიწადი და რამდენიმე თვე იყო გაკრული ცენტრში. მაგრამ ქარმა ჩამოაგდო და შევინახეთ აი ამ დღისთვის. მაინც გადავობ.
და მისი მრავალჟამიერი სამხრობა ცნობისა ძვირფასო ასპერებო და თეატრი ჩენი საიუბილეო კონცერტის სტუმრებო 21 წლის იუბილარი ასტის მუნიციპალიტეტის დავით ჩავრიშვილის სახელობის სანიმუშო სახალხო ანსამბლი დიდგორი დიდი სიხარული დაუსკარტრო ქრისტე აღდგა აღმაგის ზედაზეა სამაია
ნამდვილად აღსახურებული ოვაცია მოსწვითა ამ შესანიშნავმა ტრიომ და თემოძვირფასებო ქვეშ შემთხვევით არ გამიმახვილებია ყურადღება და აქცენტი იმაზე, რომ ვთქვი ქალაქი კასპი. ომარ გელაბრიშვილი, ტაში, გიორგი მაზნიაშვილი, გიორგი სააკაძე და დიდი ივანე ჯავახიშვილი, მარკო ფერჩოლასკიარა ნორვეგიას, შვეციას და ბელგიას ეყოფა და გადააჭარბებს კიდევ თავიანთი ისტორია რომ შექმნა. მარკო საგალობელები გვაქვს 7000-ზე მეტი, ქართულ ცეკვასა და სიმღერაზე ხო ლაპარაკი ზედმეტია. დღევანდელი ჩვენი ანსამბლი მართლაც რომ ლეგენდარულია და მისი ისტორია 1984 წელს იწყება და მას საფუძველი ჩაუყარა დიდმა ქართველმა ქორეოგრაფმა ერთოდი ლეგენდარულმა სამწუხაროდ ის შარშან აღესრულა ნათელი დაადგეს მის ხსოვნას რევაზ ჭოხოლელიძის თავსტომი ჩაეყარა მას და 86 წელს პოლკოვნიკ სამინისტროს გადაწყვეტილებით ანსამბლს უკვე სახალხოს წოდება მიენიჭა. ანსამბლის წარმატებებზე ნამდვილად ბევრი შეგვიძლია ვილაპარაკოთ, იმდენი რომ აი ეს უკლედი ძალიან ძვირიჟდება. ჯობია ანსამბლმა საკუთარი სტამბა ააშენოს. ჩაბაკი მასვადი წარმოგიდგინოთ ანსამბლი ბიგორი და ცეკვა ოსური.
შეიძლება შენ თვითონაც არ ჩაუცეკო თქვენ ხარ ჩემბადონი ანსამბლში მოცეკვავეების მიღება დიდად საპასუხისმგებლო საქმეა და მოდური სიყვარო ვითხმაროთ კასტინგს დიდგორში დიდი ყურადღება ექცევა რა თქმა უნდა დაცული უნდა იყოს ფეის კოდი და დრეს კოდი ფეის კონტროლი და დრეს კოდი თქვენ ხარ ჩემბადონი და მარტო ბავშვების არა შობლებისაც თერაპევტი თუ არ იქნება ეს დიდი ამბავი არ არის მაგრამ მუსიკალური მონაცემები მშობლებს აუცილებლად უნდა ჰქონდეთ და ამის მაგალითად გამოდგება ჩვეულებრივი ქალბატონი ოთხი შვილის დედა რომელთაგან ორი ჩვენთან ანსამბლში უკვე ცეკვავს ხოლო ორი ემზადება იზრდებიან ხატუნა ხაჩიძე სცენაზე ეს ამბო სიმღერით გაზაფხულზე შენთან მინდა გულოცავდით გოს ამ იუბილეს ძალიან ბევრი წარმატებები და დიდხანს ხოლმე Yes.
სცენა დამეტანი მოგრძალებულია თქვენთვის გემით დედაქალაქში ნიჭიერის კონკურსი და შემდეგ რა თქმა უნდა ლონდონში სულოთვის მინდოდა დამესვა შემიტყვა ახალი საჩეხები რომ არ გაგვეპიარებინა ჩვენი არსენა ოძელაშვილი უფრო ადრე არ იყო და უფრო კეთილშობილი მაგრამ რასიზა რეკლამა უხდება ყველაფერს ქორეოგრაფიული კომპოზიცია ხარება და გოგია
ეკლესია დიდგორი 2 ცეკვა აჭარუნი. აი, იმოვე. ავიდა. Thank you.
ბიოსი. ახლა კი სცენას ვუძღობთ ამაგდარ ფოლკლორისტს, ქალაქ კასპის მუნიციპალიტეტის ფოლკლორის ცენტრის მთავარ სპეციალისტ ბატონ ვალერი კემრიშიუს. ხარულია დღეს კასპში ასაფრენ 25 წლის იუბილეზე და ბატონმა დაზამთრობის ჯანმა მე 3 წლით უფროსი ვარ ასაკზე, 23 წელია ფოლკლორში მუშაობ. 10 ასლიდან საბაგარეთ 4 ჩემთან ერთად იყო ასამბლი და იმედია დარბაზში ცხედა ნაკვათა მშობლები უფროსი თაობა ასამბლის ვისთანაც ერთად ჩვენ მოგვწია 4 საერთაშორისო ფესტივალზე ბულგარეთში, რუმინეთში და თურქეთში. მე და ყველას დღესამბლობთ და დღესამბლობთ თავი ასამბლის ბოს მის ხელმძღვანელებს, ხაბატონ თეთევანს, ხაბატონ მარძეს. ჩვენ ეს ვიმავით ხალხისათვის მუზეუმში და მეკითხოთ ყველა ზომბიბზანდიდან ნახოთ. იქ არის გამოფენილი ასამბლის 30 წლის ამსახველი ექსპონატები, სხვადასხვა დროს მიღებული სიგელები, დიპლომები და სუვენირები. ეს არის ძალიან საინტერესო რაღაც, იმიტომ რომ თქვენ ნახავთ, რომ 30 წელი მართლაც დიდი შრომის და დიდი ჯაბის ფასა გამო ასამბლა და მიიღო უამრავი ჯილდო და უამრავი სიგელი. მე მინდა მადლობა უთხრა კასპის მუნიციპალიტეტს იმისათვის, რომ იგი ხელს უწყობს არამარტო აქ ვამბობთ დიდგორი მაინც მშობლების დაფინანსებით ხდება და ის ყველაფერი გასაგებია. ჩემო დიდგორო, ქალბატონო ქეთევან, ქალბატონო მარინა, ჩემო უმცროსო მეგობრებო, ყოფილებო, რომლებიც აღარ ცეკვათ უკვე და დღეს მოვხვდებო, გილოცავ სული და გული და გისურვებ 30 წლის შემდეგ ხელ მოსულიყავი და მოგესმინათ და დენახავ თქვენი შემდგომი თაობების ცეკვა. დიდი მადლობა ყველა იმ მომღერალს, რომელიც დღეს ამშვენებს ამ სცენას. იმიტომ და ამ ცეკვაში აქტუალურია შეძახილი დიდი ბოშო გიორგუნა აგოუშვა ეგოგონა რაჭა ჩემი სიყვარულია. Yeah.
Thank you.
საქართველოს ქორეგრაფიის მოღვაწეთა შემოქმედებითი კავშირის დელეგაციის წევრები და პირველ ყოვლისა მისი თავმჯდომარე პროფესორი რევაზ ჭანიშვილი. თავმჯდომარის მოადგილე და თბილისის საქალაქო ორგანიზაციის ხელმძღვანელი კახაბერ მარკოიშვილი. სამცხე ჯავახეთის ორგანიზაციის ხელმძღვანელი ბატონი გოჩა გრძელიშვილი. მოგესალმებით. დაბატონი კეთება, თუ მოგზადები და დაბავშველი და ბავშვებს ბატის ბატონები. ასამბლეის საპარლამენტო ორგანოები და მარინე რუსიშვილი. მოგესალმებით. ღმართ ადრიცემულო საზოგადოება. დედა, დედის სიყვარული გამოუხატო ბავშვების მიმართ, რომლებიც დღეს ამშვენებენ ამ ადგილას სცენას კი არა, ამ დარბაზს კი არა, მარტო თქვენ დიდებულ ქალაქს კი არა, საქართველოს ქორეოგრაფიას ამშვენებენ. მოგესალმებით, ადრიცემულო მშობლებო. ქალბატონო კეთება, ჩვენო მშვენიერო ახალგაზრდა ქალბატონო, ალბათ დამეგაჩვენებთ საზოგადოებრივ რომ არა მშობლები, არა მარტო ამასაც, არა მარტო 59 ბავშვი და კიდე 80 ბავშვის ქალბატონო კეთება, თორემაცვალე დამთვალე ზუსტად, აი მშობლები რომ არა, თქვენი სიცოცხლე რომ არა, დღესასწაულები საქართველოს ქორეოგრაფიას აცმაყვეზე არ ექნებოდა, ვერ ექნებოდა და მრავალჟამიერ თქვენ სიცოცხლეს, თქვენ მოღვაწეობას, თქვენ ქალბატონებას. სხვადასხვა ასეთი ანშლაგი ლელა თურჯუმიას კონცერტზე არ ყოფილა. აქ ბატონი ვალერი კევნიშვილი გამოიძახა, დიდებული ადამიანი, დიდებული მამულიშვილი და ბრძანა გამოფენის თაობას. 150 ექსემპლარია გამოფენილი. ეს არის სიგელები, ეს არის დიპლომები, ეს არის პრიზები, საჩუქრები და ბატონმა სასამ ბრძანა ყველა უნდა მივიდეს და ყველა უნდა ნახოს აი ეს გამოფენა. და სულ ერთ წუთში ჩავედ შეიძლება რომ გამონაკლისი ეს მშობლებს გადაუხადეთ იმანდობა, ბავშვებს გადაუხადეთ იმანდობა, ბატონ სასას გადაუხადეთ იმანდობა, ქალბატონი ქეთევანი განსაკუთრებულად მინდა აღნიშნოთ და მისი უახლოესი ქალბატონი ულამაზესი ჩვენ გორკე ლამაზის განდები და ორივე ახალგაზრდა ქორეოგრაფი და დიდი მადლობა ხალხმა აი ამ დღესასწაულისა, დიდი მადლობა ყველა ცეკვა ბატონია სიუჟეტით, ყველა ცეკვა შინაარსობრივის დაკვრითი, ყველა ცეკვა დრამატურგიის კანონების კლასიკური ფორმით არის გადაწყვეტილი და მოტანილი ამ ცეკვებში. აქ შეიძლება არ აღნიშნო ის რომ კოსტუმები, საოცარი ფერთა ცვენა, ფერწერა პირდაპირ, განსაკუთრებით რაჭულ სუიტაში, სილამაზეა, უსილამაზე გაფორმება, საოცარი გაფორმება უსილამაზე. დიზაინერები ისრო ქვეყნაზები მოგონებოდა, მომიგოცა, გემაცვალე და არ ვიცებით მართალი ზაზა ბატონო, ჩემო კახა, ჩემო გოჩა, რომ დიდი მადლობა ქალბატონო კეთება, ჩემო მშვენიერო ახალგაზრდა კოლეგა, არ ვიცებით მართალი, რომ დიდი მადლობა გადაუხადოთ ამ ქალაქს,
ყველა მოცხოვრებას მოცხოვრებას ამ ქალაქის მათ ხელმძღვანელობა ჩვენს ხელმძღვანელობას ვინც ბრძანდებოდით ოჩო ბატონო ვინც იყვნენ ასეული წლები ათეული წლები უკან ვინც იქნებით წინ ათეული წლები საუკუნეები მრავალშადიერ ამ დიდებულ ქალაქს გაუმარჯოს და ქვენთან ერთად ვამაყობ ჩვენ აპოთეოზი ალბათ ამ დღესასწაულის 30 წლის იუბილეს საქართველოს ქორეოგრაფის მოღვაწეთა შემოქმედებითი კავშირის გამგეობის საქართველოს ქორეოგრაფის კავშირის მრჩეველთა საბჭოს თავმჯდომარის საბჭოს მრიანი მრჩეველთა საბჭოს რომლის თავმჯდომარე გახლავთ ჩემი ლეგენდარული ფიდო სულამერიძე და საპატიო თავმჯდომარე კავშირის ჩემი მარცვალი ომარ ხეიძე ყველა ჩემი ერთად გადაწყვეტილები ქალბატონი ქეთევანი დაჯილდოვდა საქართველოს ქორეოგრაფიის ცხინვალების ორდენით ქორეოგრაფიული ხელოვნების განვითარების საქმეში შეგარილი დიდი წვლილისა და სასაზღვრო ხელოვნების სფეროში ხანგრძლივი პრაქტიკული მოღვაწეობისათვის ჯილდოვდება ქეთევან მონასერიძე საქართველოს ქორეოგრაფიის მრწინვალების ორდენით. ეს პრობლემ თქვენია ქალბატონო კეთევანმა. ამ როგორ არის ჩვენი? აი ასე, ამავე ფონდარი გუფარი. და კიდევ ერთი ადრესი საქართველოს ქორეოგრაფიის მოღვაწეთა შემოქმედებითი კავშირი. გადასცემს საპატიო სიგელს მარინა რუსიშვილს. ასოფიოს ქალბატონოს. და ამიტომს ქართული ქორეოგრაფიის ამავდროულად საპატიო წოდებას. საქართველოს პრეზიდენტის მიერ ამოცხადებულია საქართველოს ქორეოგრაფიის დღე და 11 ივნისს საქართველოს პრეზიდენტი ამართავს მიღებას ავლაბრის რეზიდენციაში საქართველოს ქორეოგრაფიის ყველა ამბატრეტავეტებით და ცნობად სახებს და ამ დელეგაციაში ქალბატონო კეთევანი შეყვანილი ხარ თქვენ და თქვენი წინადადები ხერხემლიანი ქალბატონო. საყვალები არ არის დაპატიჟებული ბატონო პრეზიდენტ. ისთვის საზამატოა ისო თქვენი შეხედარება მაგამიჩაკები დავკნა საზამატოა ქართული წამები მიჩეკავს ქართული დელეგაციის წევრი წამები დიდი მადლობა ქორეოგრაფის მოღვაწეთა კავშირი უყარ ამოდის ხედები ჩვენს ამაგდარდას ტიმალების ორდენოს და კავადონის მოუხადო საქართველოს ქორეოგრაფის მოღვაწეთა კავშირს. რომას ეიციან შრომის დაფასება, მაგრამ მე მარტო არ მეკუთვნის, ეს ეკუთვნის მოცეკვავე ბავშვებს, მშობლებს, რომლებსაც გვანდეს მათი ბეჭდვა, ქართული ცეკვა, ისეთი სათუთი, ისეთი საყვარელი, ისეთი განაცემი და მოსახრჩინებელია, რომ მართლაც აი დიდი მადლობა რომ არსებობს ქორეოგრაფთა კავშირი. დიდი მადლობა. ახლა ცოტა ვიცებოთ, არა?
თორემ ნამდვილად გამომწვა სიმა სცენაზეა კლავ იგნორი იგნორული შემართები ცეკვა რაკული Thank you.
საქართველოს სატელევიზიო კონკურსში მფრინავი რაში გრან-პრი დაიმსახურა და 1000 დოლარიანი უძვირფასესი აუდიო აპარატურა. ბულოცავ ანსამბლს ახლადი კიდევ ერთი ლირიული ჩართვა მხერიან დები მარი და ნინი ხემალაძეები გაზაფხული შემოსულა დღეს. Ჯილდოების შესახებ.
მე დროის გამოცდებზე მიდიერებიდეც არის ესეთი რეგულარული და სერიოზულ ასამსოს გარჭირდება შეიძლება სამფუძვლიანი ფორმა მარტო გაფართოს ამაზე აღლაპარაკოთ უბრალოდ არის ერთი მნიშვნელოვანი მომენტი ინოვაციის მომენტი მე ჯერ გასში წიმალების ორდენი დაჯილდოვანი არ მომინახავს და განსაკუთრებულად ყოველთვის ყალიბდება ჩვენ მიცით რა იყო ახლა ეს ყველაფერი შემონახულია გაზეთში მეოდენ ახალ წარმოდგენას კიდე რა მე მინდა გითხრათ და ხშირად როცა დიდგომი საქმე მეტი საგასკვალო მომიკა იქიდან მასაკი მიბადა ვეთქვი დროულად დავეხდეთ ესე გენზე სულ ყველაფერი სულ გამზადებული მაქვს რატო ჩხავობ ესე ძალიან ეს არის ისტორია გაზეთი რო ინახავს ხალხო მომავალში ეს მოცეკვავეები რო გახდებიან ასაკოვანი და ნახავები ფრანსკალი გაეხანდება დიდი მადლობა ნანა მე ვარ უშტატო კორესპონდენტი რომელიც შეწერით მეცნობა ბაბარე მესურათებით მყავს აქ ზოგიერთი მამიტები დეიდები ბიძები და ყველაზე იმ სურათებს მიმაქ დიდი მადლობა ამიტომ ქალბატონო კეთევა ესე იგი თქვენ გამოგცეს წიმალების ორდენი ხო? კი. თავისუფლად შეგიძლია რუსული ჯგუფი რო არის ბლისტაში მართალ ერთად გავხედეთ სცენაზე და იმერატორად. დილაცა, აი ეს დაიბადა. დავაგრძელოთ ჩვენ შემოქმედებით ურთიერთ. ყვაწილები ემზადებია ისეთი არაჩვეულებრივი რამის წარმოსადგენად და წინასწარ მინდა გაგაფრთხილოთ რომ დასახელებაში შაურმა არაფერ შოაში. სხვა სახელი ჰქვია. მანამდე კი მინდა კიდე რამდენიმე შტრიხი ასამბლის ბიოგრაფიიდან. 2001 წლებში ასამბლი მონაწილეა შავი ზღვის აუზის ქვეყნების ფესტივალებში. დაიმსახურა ლაურეატის წოდება და დავით ჯავრიშვილის პრიზი. 2004 რესპუბლიკურ კონკურსში ეწევა ქართული დიდორის სოლისტებმა მიიღეს პირველი ადგილი და სპეციალური პრიზი. 2006 წელს ანსამბლმა მიიღო მონაწილეობა დიდი ბაბუნიშვილის, ილიკო სუხიშვილის დაბადებიდან 100 წლის თავისადმი წვლილ გალა კონცერტში და გადაეცა ოქროს მედლები ლაურეატის უწოდება და გრან-პრი. 2007 წელს სატელევიზიო კონკურსზე ვთქვი უკვე, 2011 წელს საქართველოს ქორეოგრაფიის მოღვაწეთა კავშირმა, რომლის წევრიც ანსამბლი დიდგორი არის 1990 წლიდან, ანუ კავშირის დაარსების დღიდან, დაიმსახურა სანიმუშო ანსამბლის წოდება. კიდევ ერთხელ ულოცავთ ანსამბლს. ახლა კი მთიელთა შაირმე.
მთლიო და შაურმე აწირო შეიძლება ყველანაირ შაურმა ჯობია. კიდევ ერთხელ გუზარია მოგესალმები. როგორც მოგესალმებით ამ 30 წლის განმავლობაში მრავალი თაობა შეიცვალა, მეცხრე თაობას ზრდის ანსამბლის ახლანდელი ხელმძღვანელობა და ჩვენ მოცეკვავეები წარმატებით გამოდიან სახელმწიფო ანსამბლებში. უფრო მეტიც, მათ საკუთარი ანსამბლებიც ჰყავთ. მთიელთა კაფია!
საქმის სცენაზე ბატონო კარლოს პირადად ჩემპიონი ჩეის ჩარტერ ღრმად პატრიციული ადამიანი უნდა ვიხმოს სცენაზე. ეს არის საუნდტრეკი ცნობილი ჰოლივუდური კინოფილმისა ტრიუმფების ოსტატი და ნამდვილად ტრიუმფების ოსტატი უნდა იყო ისე რომ მოიგო შენი ბარაკალაპირების გული და რაიონის გული როგორც ამას ახერხებს ალან კასპის მუნიციპალიტეტის გამგებელი ბატონი კოჩა გოჩინაშვილი. ხო ბატონო გოჩა? მას უამრავ ღირსებასთან ერთად კიდევ ერთი და უმთავრესია ის შემიძლია იქნის მეგობარებთან. მოგესალმებით ტრიუმფების აღმოაჩენოთ, მაგრამ ყველაზე სიტყვას გეტყვით. მე მინდა შემოვერტე ამ სახალხო ზეიმს დიდგორს და მიულოცო დიდგორობა კიდევ ერთხელ თავადონო კეთევა თავადონო მარინა კიდევ ერთხელ მინდა მოგილოცო გამანდელი ოფილე 30 წელი ეს წელი პერიოდია ადამიანის ცხოვრებაში თქვენ ეს ეპოქა შექმნით კასპში მომწამე ბალო მინდა გადაგიხადოთ ძალიან მნიშვნელოვანი სახელი ჩემპიონთა სახელი თქვენი უბრალოსათვის რაც თქვენ გაწიეთ და რაც თქვენ წევს ცხრათაობა ეს ბევრია და მე გამიჯერებს რომ თქვენ კიდევ გააქვთ ის პოტენციალი რომ თქვენ მეტად განავითაროთ ქორეოგრაფიული კულტურა კასპის მუნიციპალიტეტში. მადლობთ რომ არსებობთ და მადლობთ თქვენი უბრალოსათვის. და არახალო ციკლის საქმიდან ზეხმარება კასპის მუნიციპალიტეტის გამგეობა, საკრებულო კულტურის სამსახური და ხელს უწყობს ანსამს მათ საგასტროლო და სხვა მნიშვნელოვან მოღვაწეობაში. ახლა კი ვაგრძელებთ ჩვენ შეუკვეთებით ურთიერთობებს, არა? ანსამბლი დიდგორი დღეს წინაშე წარმოადგენს აფხაზ და როკვას.
აი გენე ვასამა აშფაშლარა ფანიბა ნიკოლა აფხაზი ნამდვილად არ ვიცი რას ნიშნავს მაგრამ ხო საინტერესო ჟღერს ამ შესანიშნავ ქალბატონებთან ერთად კეტევანთან და მარინასთან ერთად ანსამბლ დიდგორის დიდებას და სახელს ქმნის ორი შესანიშნავი მოცეკვავე და ქორეოგრაფი სოსო ვილიაშვილი და დარინა ბაბაშვილი ბუხარბოლის ცენტრიდან ანსამბლის ოთხივე შემოქმედი ქორეოგრაფი და მოცეკვავე აღზრდილია იმ სახელგანთქმული სასწავლებლისა და კოლეჯის, რომელსაც ქვიან ქალაქ თბილისის მერის ზაქარიაძის სახელობის ქორეოგრაფიული კოლეჯი და კოლეჯის წარმომადგენლობითი დელეგაცია დღესაც ჩამოსული იუბილეზე მისი ხელმძღვანელის ქალბატონ ზია აფრიდოვიძის ხელმძღვანელობით. ხო, ქალბატონ ზია. Ашевало. Მოგესალმებით, უფასო მეგობრებო. ჩვენ ნამდვილად დიდი ზეიმის მომსწრევართ. დღეს კასპში არის ნიჭიერების აღლუმი. ჩვენ ორმაგად ბედნიერები ვართ, რამდენადაც ამ ნიჭიერებას და ამ სასწაულს ქმნის ჩვენი კურს დამთავრებულები. მე მითხრათ ხო, თუ არის შესაძლებლობა, რომ მოძამდე ნახჩეთან ერთად. ქალბატონ ჯუბნა, სად არიან ქორეოგრაფები? სოსო ვილიაშვილი და დარინა ბაბაშვილი სცენაზე. Марина Русишвили. Так вот. Вы хоть тащи с моего другого сына. А, хорошо. Сосико, сарка, сосико. Вот там дикрела тхолт. Дарина! Дамоди, Дарина. Ай. Сидели, Дарина. აი ისინი არიან ეს არაჩვეულებრივი ადამიანები, რომლებიც ალამაზებენ ქვეყანას. ალამაზებენ თავისი შემოქმედებით, ალამაზებენ თავისი დიდი სიყვარულით, პროფესიის მიმართ. ჩვენ ვართ ბედნიერი, ჩვენ პატარა დელეგაცია, ჩვენი ადმინისტრაცია აქ ვართ და ვიზიარებთ თქვენ, უერთცებით თქვენ ძალიან დიდ სიხარულს. მართალია, ჩვენ არ ვართ ეს ორგანიზაცია, რომლებიც მედლებს შემოიტანდა და დააჯილდოვდა, მაგრამ ჩვენ ვასწავლით და განათლებას ვაძლევთ იმ ადამიანებს, რომლებსაც შემდეგ აჯილდოებენ. ტაში დამთავრებული. საკუთარ ყველანი მიყვარხართ, იმიტომ რომ მე ვიცი თქვენი დამოკიდებულება საკმისადმი. თქვენი ერთგულება, აი ეს ამდებული თვალები, რომლებიც დღეს ჩვენთან სცენაზე არიან, თქვენ ხართ მათი ვარსკვლავები, რომლებიც გზას უნათებენ. მე ჩვენ ჩამოვიდანეთ პატარა სამაგობრო წერილი, რომელიც თქვენ მამას დიდ ჯილდოებს დაამშვენებს და წაიკითხავდა გაგახსენებათ ჩვენი კოლეჯი. ასეთი მოსწავლეები გვილამაზებენ ჩვენ ცხოვრებას. თუ ჩვენ ამ ბავშვებს ვაჩვენებთ მსოფლიოს, არასდროს არ იქნება ომი. ძალიან დიდი მადლობა ყველას. მე ვიცი რომ ყველა ჩემს სიტყვას უერთდება ჩემი მეგობრები, ჩემი კოლეგები, რომლებიც დღეს დარბაზში არიან. ჩვენ ძალიან ვღელავთ, იმიტომ რომ დგება მომენტი, როდესაც შენ მუშაობას აჩვენებს სხვა ადამიანი და ამაზე ბედნიერი წუთები ორგანიზაციისთვის, რომელიცაც სასწავლებელი ქვია, არაფერია. დადგება ალბათ დრო, დამეთანხმეთ, რომ მედალიც და სახელმწიფო წოდებაც დიდგორის ანსამბლს აუცილებლად ექნება. გაიხარა, ძალიან გიყვარხართ. დიდი მადლობა, ქალბატონ ზია. აი, ყვავილების წვენა, ყვავილების წვენა დარბაზში. ჩვენ გავაგრძელოთ ჩვენი მომგებლები. დიდგორს გაუმარჯოს, მინდა ყველა მეფე ჩემს ახალგაზრდა. დიდგორს გაუმარჯოს. გაუმარჯოს. Gaumar!
გამოჩენებას. კეთილა მონასერიძეს. მარინა როსიშვილს, სოსო ღვინიაშვილს. დარინა მამაშვილს. ყველა ბავშვს, ყველა მშობელს, დიდგვარებს, გაუმართ. არაფრით აღშვილია, წავიდა ამსევიდან, რო არუთრა მადლობა გამგებელს. იმიტომ რომ ის ადამიანი, რომელიც დღეს ხელოვნებას ასე აფასებს, დარბაზში ზის და ტაჭს უკრავს, ჩვენ არ ვართ ამით განებივრებულები. გაგიმართოთ თქვენ ბანოჩემო, მე არ გიცნობთ, მაგრამ იცოდეთ, რომ ყველა წავიდეთ ამ ამბავს. იმიტომ რომ არ არის ადამიანი ზეთონი, რომელიც ხელოვნებას ასე ხედავს. დაბადებით. ჩვენ საიუბილეო კონცერტში დასასმელი დაგვრჩა ერთი დამაგვირგვინებელი ძალუმი აკორდი, ამისათვის ბავშვები ემზადებიან. მანამ კი დიდი მადლობა უნდა გადაუხადოთ ანსამბლის სამოსელის მკერავებს, ეს განსაკუთრებით აღნიშნეს ქორეოგრაფიული ელიტის წარმომადგენლებმა, თავადონ მარინა ბუნტურს და მარინა დალაკიშვილს. დიზაინერებს, ანსამბლის ქორეოგრაფებს და ხელმძღვანელებს, ეს უკვე დავაკეთეთ. კასპის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარეს გულზარ ბუღაძეს, მოადგილეს ია ზაქარიაძეს. კასპის მუნიციპალიტეტის გამგებელს გოჩა გორჩინაშვილს, მოადგილეს ჯამბულა კამხაძეს და ზარზა ფოსიაშვილს. კულტურის სამსახურის უფროს თეა ხორმალაძეს. ახლა კი როგორც შეგვირდით და დავაანონსეთ, დასასვენი დარჩა ერთი ზალუმი დამაგვირგვინებელი აკორდი და ამას ძალიან საინტერესო სახელი ჰქვია. ამჟამად ანსამბლში 200-ზე მეტი ბავშვი იზრდება. დიდგორი პირველი, დიდგორი მეორე და კიდევ არიან სტუდიის ბავშვები. იმ ფონზე, სიჩრელე და სილამაზე, რაც ამ დამაგვირგვინებელ ქორეოგრაფიულ კომპოზიციაშია, თქვენ სტუდიის ბავშვებსაც ნახავთ, რომლებიც პირველად წარდგენიან სცენაზე, მათ ჩოხები არაცვიათ, უბრალოდ სამარჯიშო სამოსია. ბაშ ასე, ქართველების ერთად ყოფნა ამილოზე, ერთო!
ორჯერ დასახელდა წლის საუკეთესო ანსამბლად.